ოცნება უარყოფის სპირალში, ასე შეიძლება დავარქვათ ამბებს, რომელსაც არჩევნებამდე დღეებით ადრე ვხედავთ. მართალ გუნდთან თანამშრომლობა სხვადასხვა ფორმატში, მასთან ირიბი ასოცირებაც კი აღარ მიიჩნევა ჩვეულებრივ რუტინულ ამბად. ეს უკვე დიდ რეპუტაციულ ზიანს ნიშნავს და ამას აჩვენებს ახალი ამბების ქრონიკაც. ბოლო 24 საათია დიდი ვნებათა ღელვის მიზეზია პოპულარული მუსიკალური ჯგუფის მგზავრების უარი თბილისის მერიის გამართულ კონცერტში მონაწილეობაზე. გადაწყვეტილებას კი მათ სიმძაფრეს ძენს განცხადება, რომლითაც ბენდმა ამ უარის შესახებ გამცნო. იყო თანმიმდევრობით 20 ოქტომბერს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზებული მარში იმართება ევროპული მომავლის მხარდასაჭერად. ეს უნდა იყოს დღე, როცა საზოგადოება კიდევ ერთხელ დაინახავს ერთმანეთის ძალას. კიდევ ერთხელ აჩვენებს როგორც საერთაშორისო საზოგადოებას, ისე მისივე ხელისუფლებას, რომ ისტორიული კურსის შეცვლის უფლება, ამის გაბედვის მანდატი მოქალაქეებს არავისთვის მიუციათ. სწორედ ამ დღეს, 20 ოქტომბერს, მერე ამ ზღვისუბნის პარკის გახსნა გადაწყვიტა, სადაც მიიწვია ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მუსიკალური ბენდი მგზავრები. გადაწყვეტილებას მოჰყვა საზოგადოების ერთი ნაწილის კრიტიკა. თარიღების დამთხოვამ გააჩინა განცდა, რომ მერია ცდილობს აუდიტორია გაყოს. ბენდს საყვედურობდნენ ოცნებასთან თანამშრომლობის გამო, რომლის პოლიტიკამაც შეაჩერა ევროინტეგრაციის პროცესი. სოციალურ ქსელში აგორებულ დიდ უკმაყოფილებას მალევე მოჰყვა ბენდის მოკლე განცხადება ასევე სოციალურ ქსელში. ჩვენ ნახეთ ასეთი სიტყვები: მივმართავთ ჩვენს გულშემატკივარს, კონცერტი გაუქმებულია, საქართველოს მომავალი ევროპაშია. ამ განცხადების ფონია თქვენ ხედავთ ევროკავშირისა და საქართველოს დროშები, ანუ ეს ფაქტობრივად იყო იმის დემონსტრირება, რომ კონცერტში მონაწილეობა მაინც ჩაითვალა ევროპული მიზნის საწინააღმდეგო ქცევად. განცხადებას მალევე მოჰყვა საპასუხო პოსტი უკვე თბილისის მერიის გვერდზე. სამწუხაროა, რომ მგზავრებმა ვერ გაუძლეს იმ ბულინგს, რაც ლიბერალური ფაშიზმის წარმომადგენლებმა მათ წინააღმდეგ მოაწყვეს. ამ ფაქტით კიდევ ერთხელ დასტურდება, რამდენად მზადარიან ეგრეთ წოდებული რადიკალები ყველაფერი გააკეთონ საკუთარი ქალაქის და ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო, ასე ვკითხულობთ ვრცელ ტექსტში. ლიბერალური ფაშიზმი, ეს დაახლოებით ისეთივე ტერმინია ოცნების ლექსიკონიდან, როგორც არის გლობალური ომის პარტია. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ერთი საერთოდ არ არსებობს. ლიბერალიზმი და ფაშიზმი კი არის ანტონიმები და მათი ერთად ხსენება უბრალოდ აბსურდია, პოლიტიკური ოქსიმორონია. ფაქტია, თბილისის მერიაში ან ამ სიტყვების მნიშვნელობა არ ესმით, ან მიზანმიმართულად ებრძვიან ლიბერალიზმს. კომენტარებში მერიას ბევრმა შეახსენა მათი ფუნქცია, რომ ეხებათ სკოლების მშენებლობა, პარკების მოწესრიგება, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამართვა, ასე შემდეგ. პოლიტიკური შეფასებების კეთება ნამდვილად არ შედის მათ სამუშაო აღწერილობაში. აქვე იყო ირონიული კომენტარებიც, ურჩევდნენ სცენაზე ამღერონ მამუკა მდინარაძე ან ბექაუდი შარია. მალევე ბენდის პოზიცია გახდა უფრო მკაფიო, მისმა საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერმა ნინიდე დალამაზიშვილმა დაწერა: ლიბერალური ფაშიზმი არ არსებობს, არსებობს სწორი და არასწორი. ჩვენი მომავალი ევროპაშია, ვერანაირი გლობალური ომის პარტიის შიშით ამ სულისკვეთებას ვერ შეაჩერებთ. ეს სამი წინადადება იყო დარტყმა ოცნების ყველა პროპაგანდისტულ ნარატივზე. ამბავი, რომ ცხადია ცდებოდა ერთი ბენდის პოზიციის სრულელებას, ეს მალევე გახდა ცხადი. როგორც ჩანს, მართლმა გუნდმა მისმა პროპაგანდამ ეს უარი აღიქვა არჩევნების წინ სერიოზულ მარცხად. სასწრაფო წესით დაიწყო ბენდის დისკრედიტაცია, ჯერ ნიადაგის შემზადება, რომ მგზავრებს უკვე უმღერიათ რუსეთში. ყველაფერზე პასუხი, მაგრამ მე რატომ მისმენ? ან მგზავრებმა რომ გააუქმეს კონცერტი ამის შესახებ? უფრო საინტერესოს ვერაფერს ხედავთ? ძალიან მარტო კითხვა, ძოცი, რატომ შეირჩა? მეც მარტივად პასუხობ, რომ უკეთეს ვერაფერს ხედავთ, მეთქი და უფრო მნიშვნელოვანს. მგზავრები აღარ მღერიან ამ კონცერტზე და ვინ მღერება? ნუ იმღერებენ. არ გაგიკვირდათ მათი პოზიცია? სოციალურ ქსელში არ გამიკვირდა არა, ახლა როცა მანამდე სხვაგან მღერი და პრობლემა არ გაქვს და ამ დღეს მაინც და მაინც გამოხვალდა იტყვი, რომ არა, აგვისტოს ომის მერე მოსკოვში რომ მღერი და არა, აქ სიმღერა არ შეიძლება, ცოტა სასაცილოა, მე რა გამიკვირდა მათი ნება. ეს კომენტარები ტელეკომპანია პირველმა ჩაწერა, როგორც მოისმინეთ ოცნება თავისივე ლოგიკაში აიხლართა, ანუ მართლმა გუნდმა გითხრა, რომ ეს კონცერტები მათთვის პრობლემა გახდა მხოლოდ მგზავრების უარის, ანუ ოცნების უარყოფის შემდეგ. იგი დედალამაზიშვილის ბენდს, რომ მერის ღონისძიებაზე უპრობლემოდ ემღერა, ცხადია მოსკოვს არც არავინ ახსენებდა. განსაკუთრებით გაღიზიანებული ჩანდა მერი კალაძე, რომელმაც სხვების მსგავსად გადააწყო რიტორიკა და მგზავრების რუბლებზე დაიწყო საუბარი. ერთი სიტყვაც არ უხსენებიათ ოკუპაციასთან დაკავშირებით, ასე საყვედურობს ბენდს კალაძე. ეს განსაკუთრებით ირონიული იყო თბილისის მერისგან, რომელიც საბჭოთა კავშირს და ევროკავშირს ათანაბრებს და რომელიც არის ოცნების ანტიდასავლური პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი სახე. ეს ვრცელი კომენტარი მოვისმინეთ.
ყოველ კვირას რუსეთში რო დადიხარ და რუბლებს რო იღებ, რა ევროპაზე გველაპარაკებიან, რა ევროპულ მომავალზე გველაპარაკებიან. ფაშიზმია ჩაულებრივი, ეს ლიბერალიზმი რაც არის, ხო? ზავრების მდგომარეობაში ახლა, ხო? აი მოცხოვრდილებს შევდივარ და მესმის იმ წნეხში, იმ ზეწოლაში, იმ ბულინგში, სადაც ისინი იმყოფებიან, შეიძლება ბევრი ჩვენი თანამოქალაქეც იყოს. მე არ მახსოვს, არ მახსოვს მზავრების კონცერტი, ჩვენ გაგვიკეთებინოს და ამ ცალკე აღებული მათი კონცერტი ყოფილიყო. ახლა რატომ გადაწყვეტეთ მაშინ თუ მიუღებელი იყო პროფესორ მოსკოვში? მე არ ვამბობ კაცო, მიუღებელი იყო. თვითონ განაცხადეს მიუღებელიაო და ჩვენი გზა ის არის ევროპაში თითქოს ეს რა ქვია ქვეყანა სხვაგან მიდიოდეს, ხო? მაგას ვიძახე რომ ეს არის ფარისევლობა მე. ვერ იდგება, იმიტომ რომ მეორე მხარეს არის რადიკალიზმი, არის ბოროტება, არის ყველაზე ბინძური ძალა. როგორ შეიძლება გვარამიას გვერდით, მელიას გვერდით, ხაზარაძის გვერდით, იდგეს ქართული ოცნების ხარდამჭერ პრობლემებს? დღის ბოლოს მგზავრების თემა უკვე ავიდა თვით პრემიერის დონემდე. მთავრობის მეთაურის თემაზე კითხვა დაუსვა ტელეკომპანია იმედმა. ჟურნალისტს აინტერესებდა, ხომ არ დაემორჩილნენ მგზავრები ბულინგს? ბოდვის შკალაზე კობახიძის რა მასშტაბის განცხადება აღარ გვინახავს, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული. როგორ შეიძლება ერთმანეთს დაუკავშირო ეროვნული მუსიკალური ბენდის პოზიციის ცვლილება და სლოვაკეთის პრემიერი ფიცო? კობახიძემ ეს შეძლო. და დაკავშირებით მომხდარ ინციდენტის თაობაზე, ისინი არიან თორე რაღაცნაირად ბულინგის მსხვერპლი და ამიტომ თქვენს თუ არა უარი? დიახ, ნუ ეს არის კიდევ ერთი მოვლენა, რომელიც შეგვახსენებს, თუ რამდენად მძიმე გამოხატულება აქვს ლიბერალურ ფაშის საქართველოში და ზოგადად მსოფლიო მასშტაბით. მე ორი თვის წინ მოვისმენე რობერტ ფიცოს, სლოვაკეთის პრემიერ მინისტრის 10-წუთიანი ვიდეო მიმართვა, მის შემდეგ რაც სპირალად გამოვიდა სამთავროდან, მასზე თავდასხმის შემდეგ, და ის ყვებოდა იმის შესახებ, თუ როგორია ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინება სლოვაკეთში. 10-წუთიანი ვიდეო მიმართვა იყო. ეს 10-წუთიანი მიმართვა რეალურად ზუსტად ასახავს იმ რეალობას, რაც არის საქართველოში. ეს რას ეჩვენებს? იცით, რომ ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინება ზუსტად იდენტურია საქართველოში და სლოვაკეთში, რაც იმას ნიშნავს თავის მხრივ, რომ ეს ახალი მიმდინარეობა და იდეოლოგია არის კოორდინირებული გლობალურ დონეზე იმ ძალების მიერ, რომელსაც ჩვენ უწოდებთ გლობალურ რომის პარტიას. მოკლედ, ისევე როგორც ყველაფერი ოცნების ლექსიკონში, ისეც დაბრალდა გლობალურ ძალებს. როგორც ჩანს, პრემიერმა ერთი ბენდის ამბავიც ვერ დაალაგა გლობალური ომის პარტიასთან, რომელთანაც ყველაფრის დაალაგებას აპირებს. ეს ინდიკატორია, ეს ამბავი არის თუ არა ოცნების მარცხის მორიგი ნიშანი, რასაჩვენებს მათი განსაკუთრებით მტკივნეული რეაქცია. სოციალურ ქსელში ბევრი აკრიტიკებდა თავად ბენდსაც არათან მიმდევრულობისთვის, თუმცა ოცნებისთვის ეს ბევრს არაფერს ცვლის. პოზიციის ღია ცვლილებით ისინი მეტად დაზარალდნენ, ღია უარყოფა გაცილებით მტკივნეული აღმოჩნდა, ვიდრე იქნებოდა თუნდაც ბენდის ფარული უარი. გზავრების უარმა ბევრს გაახსენა ოცნების პროპაგანდისტული კლიპის ამბავიც. მართლმა გუნდმა ვერ იპოვა ავტორიტეტული სარეკლამო სააგენტო ქვეყანაში, რომელიც დათანხმდებოდა მისი შეკვეთის ოფიციალურად აღებას. მაყურებელ შესაძლოა ახსოვს, რომ ეს კლიპი საბოლოოდ გადაიღო მეტროს დირექტორმა, მისი თქმით, ფრილანსერებთან ერთად. ამ ყველაფერს კი მოჰყვა მეტროს გუნდის ჩამოშლა. ოცნებასთან კოლაბორაცია ხელმძღვანელს თანამშრომლებმა არაპატიეს. ახლა მართლ გუნდს, როგორც ჩანს, მომღერალი ფრილანსერები დასჭირდება. როგორც გითხარით, მგზავრების კონცერტი აღქმული იყო როგორც 20 ოქტომბრის მარშისთვის აუდიტორიის წართმევის მცდელობა. 20 ოქტომბერი კი საზოგადოების კალენდარზე ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღია არჩევნების წინ. ეს არის მარში ევროპული მომავლის მხარდასაჭერად, საქართველო რომ ევროკავშირს ირჩევდა და ისევ ირჩევს ამის სათქმელად და ამის საჩვენებლად. თავისუფლების მოედანზე იყრებება საქართველო, რომელიც არ გაუშვებს ხელიდან ისტორიულ შანსს. საქართველო, რომელიც ირჩევს ერთობასა და განვითარებას. საქართველო, რომელიც არ დააღალატებს წინაპრებს და მომავალ თაობებს. საქართველო, რომელიც ირჩევს ევროკავშირს და ნათელ მომავალს, ვკითხულობთ კლიპის აღწერაში. ყველა დაკეტი იკარის გასახები დღესა კარი ხარდა ხარდა უკეთ როგორც ერთმანეთი ზურგის კარიოში გავშალო ჩვენ თავისუფლების სიალქანი გავავსოთ ყველა ქუჩა გამძირი და მოედანი მე ჩემი საფრთხელი სანამ ჩვენამდე მოვიტანე გასაცლებს გაუძელია სატანი ამიტანე ეს უკვე დროა ყველა ერთად ვიყოთ მოდი მალე საქართველო ეს დარგა ხდება ეს რუსეთი არ სხვა ხალხი ცხოვრობს ამ კულტურით ჩერეს ერთი აქ ის მისმა სიტყვები როცა კაცი მიდის მერთან საუბრობ
საქართველოსთან და შესაძამე ევროპელთან ამაზე გამართობდა ფანტაზი და იები მას შემდეგ დასავლეთის კლუბა არის კაუპედოს საუფუნეები აიბერიას დასაქენოს არავის გუბერნიად არავის ვილაიე გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს მოკლედ საზოგადოება, რომელიც იდგა პარლამენტის წინ ანტირუსულ აქციებზე, რომელიც რიყეზე აჩვენებდა ევროპული არჩევნების ერთგულებას, ნახეთ ეს კადრებიც ამ კლიპში, ეს საზოგადოება და კიდევ ყველა ბევრი ერთად შეიკრიბება უკვე რუსთავის გამზირზე, თავისუფლების მოედანზე, ევროპულ მარშს უერთდებიან ხელოვანები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, მოქალაქეები, მსვლელობა ერთდროულად დედაქალაქის ხუთი ადგილიდან იწყება, ეს არის მარჯანიშვილის მოედანი, გმირთა მოედანი, რესპუბლიკის მოედანი, სამასი არაგველის მოედანი, ამაღლებისა და ასათიანის ქუჩების კვეთა მთაწმინდაზე. ყველა ნაკადი კი ერთმანეთ შეხვდება თავისუფლების მოედანზე საღამოს 7 საათზე. ღონისძიებაზე არ იქნება არც მუსიკის ნაკლებობა, სოციალურ ქსელში არის არაერთი კრეატიული მოწოდება, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლების სიმღერით, ევროკავშირისა და საქართველოს ჰიმნების იმპროვიზაციული შესრულებით ეპატიჟებიან ყველას, ვინც მიიჩნევს, რომ არის ქართველი და მასშტაბამ ევროპელი. ნახოთ ამ კადრების კოლაჟიც. მოდივა და ნათელი ხვენია ჩვენია ეს ყველანა ჩვენია მამული სიმედი და ხენავა მომავლის გმირები ჩვენავა ინოვას ამ საბავშვო მარშით მოვდივართ და გიერთდებით 20 ოქტომბერს თავისუფლების მოედანზე საქართველოს ევროპული მომავლის დასაცავად